მოკლედ, როგორ განვკურნოთ ტიპი 2 დიაბეტი წამლების გარეშე. მე დღეს დაგეხმარები, რომ წამლების და მედიკამენტების გარეშე რომ სამკურნალო კვება, რომლის ავტორიც გახლავართ მე, რომლის სამკურნალო კვების პროგრამა, რომელსაც ვიმუშავებდი 4 წლის მანძილზე. ეს დაეხმარა ასობით ადამიანს უამრავი ქრონიკული დაავადების რემისიაში, მათ შორის ტიპი 2 დიაბეტის გამოჯანმრთელდე წამლების გარეშე. 1-დან 2 თვის განმავლობაში და ნახო თუ როგორ კურნავ, როგორ მიგყავს სრულ რემისიამდე შენი ტიპი 2 დიაბეტი. სულ მალე შეგეძლია სისხლში შენი შაქრის დონე ჩემთან ერთად დაიყვანო ისეთი სპორტსმენის მაჩვენებელზე, რომელსაც საერთოდ დიაბეტი არ აქვს. დღეს ვისაუბრებ ფსიქოლოგიურ მენტალურ პრობლემებზე, რაც მედიკამენტების და თერაპიების გარეშე, რაც პირადად მაქვს შემუშავებული, გასტროპრობლემები, კუჭნასწლავის პრობლემები, თუ რამდენი თანხა შეიძლება დაგეხარჯა შენ აქამდე ბენზოდიაზეპამინებში, ანტიდეპრესანტებში, გამოწერილ წამლებში, თერაპიებში, შეგიძლია შეწყვიტო და რაც მთავარია შეწყვიტო შენი მენტალური პრობლემები. და წიგნი, რომელიც ცხოვრებას შეგიცვლის. თუ შენ ხარ დამოკიდებული თამბაქოზე, ჭარბი ოდენობის საჭმელზე, აზარტულ თამაშებზე, ალკოჰოლზე, ნარკოტიკებზე, ვისაც აწუხებს მენტალური პრობლემები, შფოთვა, დეპრესია, ფსიქოზები, მთელი რიგი გართულებები. ასევე ჭარბი წონა, არ არის სულიერად იმ მდგომარეობაში, როგორშიც უნდა რომ იყოს. 4 წლის განმავლობაში ვწერდი ამ წიგნს. არ ვარ არც დოქტორი. ზონის კლება, მაგის დარეგულირება, ორგანიზმის უსაფრთხო დაუნებელი წმენდა, ასევე ჯანსაღი იმუნიტეტი, არანაირი უკუჩვენება. შენი ექიმი წერტილი ჯი.